ლევანთან ერთად ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად ბევრი, ასე ვთქვათ, წახნაგით დავსვათ შეკითხვები, წავიყვანოთ საუბარი, რათა რაღაცა დასკვნამდე მივიდეთ. რა თქმა უნდა, არ ვიცი მე საბოლოო დასკვნამდე როგორ მივალ თქვენცა, იმიტომ რომ გამოძიება ჯერ კიდევ გზაშია, ასე ვთქვათ, ჭალებში ჩავსვათ, მაგრამ უცებ რომ მივუვიხილოთ სიტუაცია სანამ ჩვენს სტუმარს დაუძახებდით, ხო? ძალიან ბევრი სხვადასხვა ფაქტორი არის, რომელსაც ადამიანები, ექსპერტები იქნება თუ რიგითი მოქალაქეები აბრალებენ ხოლმე. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის კლიმატის ცვლილება, როდესაც ვთქვათ, დიდი ხნის განმავლობაში გვალვები არის ხოლმე და რა ძალიან კარგ ნიადაგს ქმნის ხანგრძლივი ხანძრებისთვის. რა თქმა უნდა, ეს არის სხვა ვერსიებიც, რა თქმა უნდა, ადამიანის დაუდევრობა, ეს ყველაფერი ვიცით, მაგრამ ერთ-ერთი საკითხი, რომელზედაც პრინციპში არ არის გამახვილებული ყურადღება და რაც მინდა რომ გვაკუთხედათ წახვეს ჩვენ ბლოგს, არის რომ შესაძლებელია თუ არა ეს იყოს, ასე ვთქვათ, დივერსიის სახელმწიფო უსაფრთხოებისა და განვითარების წინააღმდეგ მიმართული ქმედება, რა თქმა უნდა და ორი ძირითადი კითხვა, რომლის გარშემოც მინდა ვიტრიალოთ, ეს არის რომ 9 წლის განმავლობაში 2008 წელს გვახსოვს ბოლო ხანძარი და 9 წლის განმავლობაში რატომ ვერ მოხერხდა და რატომ ვიჯექით ასე გულხელდაკრეფილები ბჭყალებში, რა თქმა უნდა, მხოლოდ ვღელავდით, მაგრამ ქმედნარიანი ვერაფერი გავაკეთეთ, რატომ დაჭირდა ჩვენს მომზადებას ამდენი ხანი და კიდევ მოვა ზაფხული 2018 წელს. რამდენად ვიქნებით მზად მომავალი ზაფხულის. გეგმავთ სახელმწიფო ამ კუთხით. აი სწორედ ამ თვალსაზრისით მინდა რომ წავიყვანოთ დღევანდელი ბლოკი და ჩვენი სტუმრისგან მივიღოთ მაქსიმალური პასუხები. სანამ სტუმარს დაუძახებდეთ, ხომ არ გოგონებო, ხომ არ მომეხმარებით და ხომ არ ვიტყოდით რამეს მანამდე რაც გააკეთა ჩვენმა ჟურნალისტმა სიუჟეტების ჩაწერის თვალსაზრისით. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ სიუჟეტები მრავლად არის. გვაქვს, როდესაც საუბრობდით განსხვავებულ ვერსიებზე, შენ წინა ბლოგშიც კი ახსენე, რომ არსებობს ვერსიები, ხომ არ იყო ეს დივერსია, პასუხი ვიცით რომ არ იქნება, მაგრამ იმდენად ძლიერი იყო ეს ვერსია, ასე ვთქვათ, იმდენ ადამიანს გაუჩნდა ეს მოსაზრება, რომ ჩვენ საჭირო ჩავთვალეთ, რომ პატარა გამოკითხვა წარე ხუმრობის არ იყოს ერთდროულად თელ საქართველოს ცეცხლი როგორ მოეკიდაო რა. ჩაგვეტარებინა. რა ვერსიები აქვთ იმ ადამიანებს, რომლებსაც კარგად ვიხსნათ და მათი აზრი მოვისმინოთ. ნაწილი ვნახოთ და შემდეგ მაგაცხვედიანმა მოგვიმზადეთ სწორედ ეს ვიდეო. ხშირი გეოგრაფია და ბევრი რამ მიუთითებს იმაზე, რომ არის ძალიან გონივრული ეჭვი, რომ ეს არ არის ბუნებრივი პროცესი. თუმცა რა თქმა უნდა, უამრავი რამ შეიძლება ემთხვეოდეს ერთმანეთს, ძალიან მაღალი სიცხე, ძალიან დაბალი კულტურა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მაინც ამის მიუხედავადაც გადააჭარბა ყველანაირ წარმოდგენას. ამიტომ მე ვთვლი, რომ რა თქმა უნდა, ის ეჭვი, რომ ეს არ არის ბუნებრივი, ყველა შემთხვევაში საფუძვლიანია. ვიცი რა გამოცდილება აქვს რა იქიდან გამომდინარე, რომ ვიცი რა მეზობელი ყოს ჩtildeოეთით ისიც კარგად ვიცი მეტნაკლებად ყოველშემთხვევაში წარმოადგენს მაგის ისტორიულად რასაკეთებდა ეს ხალხი და როგორ იქცეოდნენ რუსეთზე ვლაპარაკობ რა თქმა უნდა კონკრეტულად სულაც არ გამოვიწყავ დივერსიას ჩtildeოეთის მხრიდან პირიქით ვფიქრობ რომ ეს სწორედაც ძალიან გამართლებული იქნება რომ ეჭვი ქონდათ მათ მიმართ. დღეში განსაკუთრებით წიწვოვ ან დღეში ხანძარი განსაკუთრებით ხანგრძლივი გვალვების ბოლო პერიოდში უჩვეულო მოვლენა არ არის ნამდვილად. ეს არის საკმაოდ ფართოდ ხდება და გარდა ამისა შეიძლება ითქვას, რომ ესეთი ხანძარი დღისთვის აუცილებელიც არის, რადგანაც ამ ხანძრის შედეგად ხდება გამოთავისუფლებული ადგილები, სადაც სახდება ახალი სახეობები და იწყება ეგრეთ წოდებული სუქცესია ტყის, ანუ სახეობათა ცვლა. შესაბამისად ეს როგორც წესი დადებითი მოვლენა არის და იწვევს ტყის ახალგაზრდავებას, მათი სხვადასხვა ბიომრავალფეროვნების მატებას და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ინდიკატორი იმისა, რომ კლიმატის ცვლილება დგება, არის ზუსტად გახშირება ტყის ხანძრების. მიზეზი შეიძლება იყოს ჩვეულებრივი კლიმატის ცვლილება და მიზეზები აქ არის ძალიან ბევრი. მათ შორის არის ნარჩენი, ნაგავი, ტურისტი, არასწორად ანთებული ცეცხლი, არამართული ცეცხლი და ასე შემდეგ. მაგრამ ერთ-ერთი მაინც ყველაზე პირველი არის, რომ ჩვენი ეკოსისტემა არის საკმაოდ გამომშრალი და მესამე თვეა უკვე
გვალვა არის აღმოსავლეთ საქართველოში და არა მარტო. მე ვფიქრობ, რომ უმეტეს შემთხვევაში საქმე გვაქვს დაუდევრობასთან, რასაც თან დაერთა აი ეს კლიმატური პირობები, რომელშიც ჯერ კიდევ ვიმყოფებით, გაგრძელებული გვალვიანი პერიოდი და აი ეს ორი ერთად კომბინაცია, როდესაც ხდება დაუდევრობა, ნარჩენის დატოვება, კოცონის მიტოვება, ან არჩაქრობა სათანადოდ არის არა მარტო საქართველოში ყველგან ძირითადი გამომწვევი მიზეზები ხანძრების. ძალიან საინტერესო იყო პოლიტიკოსების და საქმეში ჩახედული ადამიანების შეფასება. მინდა რომ აქვე ჩვენს სტუმარს თქო ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე ქალბატონი ნათია იორდანიშვილი. ქალბატონი ნათია, თუ შეიძლება შემოგვიერთდით. ჩვენ კიდევ ნახავთ ადამიანების ხედვას ამ საკითხთან დაკავშირებით, მოქალაქეები რას ფიქრობენ. მანამდე კი ძირთად საკითხებს ჩვენ სტუმართან შევეცდით. ძალიან დიდი მადლობა რომ სტუმრობთ ჩვენ გადაცემას და როგორც ალბათ ანონსიდან კიდე ეხლა მოისმინეთ კულისებიდან, საკმარისად ბევრი საკითხი გვაქვს, რომელიც თქვენთან ერთად გვინდა განვიხილოთ, რაღაცა პატარა ანალიზი გავაკეთოთ და პირველი კითხვა, რომელიც მინდა დაგისვათ და ეს ძირითადად სოციალურ ქსელზე არის ორიენტირებული, იქიდან ამონარიდები არის, იმიტომ რომ ადამიანებს აწუხებთ. ხომ ვერ გეტყოდით, რატომ არ გვაქვს დღემდე შესაბამისი, არ გქონდა დღემდე შესაბამისი აპარატურა და რატომ არ ყავდა საკმარისი რაოდენობით გაწვრთნილი მეხანძრეები, ან კიდე ეს ადამიანები, რომლებიც ებრძვიან სტიქიას. მადლობა ლევან, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის ამ თემის კიდევ ერთხელ გაშუქებისთვის. ჩვენ წინა პერიოდში საკმაოდ აქტუალურად ვხებოდით ყველა მიმართულებით ამ სამწუხარო ტრაგედიულ მოვლენებს, რაც აგვისტოში განვითარდა ჩვენთან. რაც შეეხება გაწვრთნილ მეხანძრე მაშველებს და ასევე სპეციალურ ტექნიკას, რომელიც ხანძრის ქრობისთვის არის აუცილებელი, სამწუხაროდ მე როგორც ეროვნული სატყეო სააგენტოს წარმომადგენელი ამასთან დაკავშირებით ვერ გეტყვით დაზუსტებულ მონაცემებს. მე შემიძლია ვისაუბროთ ეროვნული სატყეო სააგენტოს კომპეტენციიდან გამომდინარე ჩვენ რა ცოდნები და უნარები გვაქვს და რა რესურსი ერთის მხრივ პრევენციისა და შემდეგ უკვე პირველადი რეაგირებისთვის, რადგან ჩვენი ტყისთველი და ასევე როგორც დაცული ტერიტორიების რეინჯერები მხოლოდ პირველად რეაგირებას ახორციელებენ ხანძარზე და შემდეგ კანონმდებლობითაც ხანძრის ქრობა გახლავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს კომპეტენცია. როდესაც აი ესეთი კრიზისი ხდება ხოლმე, ვთქვათ, მესმის რომ სატყეო სააგენტო ძირითადად პოლიტიკის განსაზღვრელი ორგანო არის. არა მხოლოდ პოლიტიკის, ჩვენ ვართ განმახორციელებლებით, თუმცა უშუალოდ ხანძრებს რაც შეეხება, აქ კომპეტენციით არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, ტყეში ხანძრის ქრობაზე არის შინაგან საქმეთა სამინისტრო პასუხისმგებელი. ამ დროს როგორც წესი იქნება ხოლმე შტაბი, როგორც ამ შემთხვევაშიც მოხდა და ჩვენი თანამშრომლები, ტყისმცველები და ასევე რეინჯერები უკვე არიან აი ამ შტაბის მონაწილეობენ. პრევენცია ახსენეთ ტყის ხანძრების და ესო რაღაც ჩვენი პრეროგატივაა, რაღაც ეტაპამდე. რას მოიცავს ეს პრევენცია? იმიტომ რომ ტყე ბევრი გვაქვს ესე უნდა ვთქვა. ისე საქართველოს ტერიტორიის 40%-ზე მეტი დაფარული არის ტყით. და რამდენად ყოფნის თქვა იგივე იმ რეინჯერების რესურსი, რომ ხა ყველა ადამიანს ის რეინჯერი ხო ვერ გაყვება უკან, ვინც მიდის თქვა პიკნიკზე, ხო? რა სისტემა მოქმედებს ამ დროს? ან პრევენცია როგორ ხდება და თუ ხდება? დავყოთ ეს საკითხი, იმიტომ რომ თქვენი შეკითხვა ძალიან სწორია, თუმცა ძალიან ბევრ ასპექტს მოიცავს. დავიწყოთ ასე, ხანძრის გამომწვევ მიზეზები და ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე დღეს ვერ ვისაუბრებ, რადგან სწორად ბრძანეთ მიმდინარეობს გამოძიება და ამას გვიყვიან ძალიან მრავალი ვერსია არსებობს, როგორც საზოგადოებაში, ასევე სპეციალისტებიც მრავალ ვერსიას ამუშავებენ, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, თუმცა ეს მხოლოდ გამოძიების შემდეგ გახდება ცნობილი. რაც შეეხება ხანძრის გამომწვევ მიზეზების, თქვათ, იგივე ჩემი სამსახურის მიერ დაკვირვებას წინა წლებში სტატისტიკის მიხედვით, სამწუხაროდ არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში, არამედ ზოგადადაც არის ადამიანის დაუდევრობა ადგილზე, თუმცა ადამიანის დაუდევრობა აქაც უნდა გავშალოთ, არ გამოიხატება მხოლოდ სიგარეტის ანთებული ნამწვის გადაგდებით, ან მხოლოდ კოცონის ჩაუქრობლად დატოვებით, იგივე ნარჩენების დატოვება ტყეში, რომელიც ჩვენთვის ძალიან დიდი შუშის ბოთლი მაგალითად? მაგალითად შუშის ბოთლი. აი ამასაც მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, რაც შეეხება თუ კონკრეტულად ისევ, რა თქმა უნდა, არის ბუნებრივი მიზეზები, იგივე მაღალი ტემპერატურა, იგივე მეხი და განსაკუთრებით იმ რეგიონებში, როდესაც
როდესაც თუნდაც აგვისტოში გქონდა სამცხე-ჯავახეთი, შიდა ქართლი, მცხეთა-მთიანეთი, კახეთი. ეს გახლავთ ისედაც ხანძარ-საშიში რეგიონები, ანუ მაღალი კლასით, როგორც ვთქვათ, ბუნებრივად წარმოშობის თვალსაზრისით, ასევე ანთროპოგენური ფაქტორებით გამოწვეული ხანძრების მაღალ რისკის რეგიონებში შედის. დაუდევრობაზე კიდევ თქვათ, ანუ მე ვთქვი, ნარჩენი თქვენ დამიდასტურეთ, რომ არა მხოლოდ შუშის ბოთლი, არამედ ნებისმიერი ადვილად დაალებადი და როგორც წესი ასეთი ნარჩენი ხდება ჩვენთან. როდესაც დაუდევრობაზეა საუბარი, მე გამახსენდა, რომ ძირითადად ხანძრის კერები იყო მიუდგომელ მიუვალად. როგორ შეიძლება იქ ადამიანი მისულიყო? მე ვსაუბრობ ზოგადად წინა წლების სტატისტიკაზე, წინა წლების მდგომარეობაზე. ჩვენ აი ხალხური ჩვენ ვთქვით, რომ წელს ქონდა ამდენი შემთხვევა აი ამ ფართობაზე. მე შემიძლია გითხრათ წინა წლებში რა სტატისტიკა ქონდა რა რადონებს. მაგალითად გასულ წელს დაახლოებით 42 შემთხვევა იყო, სადღაც 183 ჰექტარი ფართობი. ოღონდ აქაც უნდა გავმიჯნოთ ხანდახან ხანძარი გაივლის ფართობზე, თუმცა ხელმცენარები ზიანს არ იღებს. არ ხდება ტყის მთლიანად გადაწვა. საბედნიეროდ აქამდე მე გავიხსენებდი ვთქვათ 2006 წლის ხანძარს აბასთუმანში, როდესაც ძალიან დიდი ზიანი მიადგა თავად ტყეს, ხელმცენარეებს, გავიხსენებდი რა თქმა უნდა 2008 წლის ხანძარს და წელს სამწუხარო მდგომარეობა წაყვაში. ეს სამი ძირითადი რაც მე მახსოვს თუნდაც ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, თუმცა და წინა წლებში მაგალითად იყო საშუალოდ რომ ავიღოთ იყო 72 შემთხვევა. ეს მე ვსაუბრობ თან მხოლოდ ეროვნულ სატყეო სააგენტოს დამართვას დაქვემდებარებულ ტერიტორიებზე. ზაფხულის პერიოდში რა თქმა უნდა რისკი მაღალია, როგორც ბუნებრივი და ჩვენ გვახსოვს რომ აგვისტოს თვეში თითქმის 2 თვიანი პერიოდია, რომ წვიმა განსაკუთრებით ამ რეგიონებში არ ყოფილა, ანუ გამომშრალია და მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს ხანძრები, როგორც თქვი, როგორც წესი არის ხოლმე დაბლითი ხანძარი, ასეთი ტერმინი არსებობს, როდესაც ჩამოყრილი წიწვი, მყარი საფარი მეტყევურ ენაზე იწვი, ჩამოყრილი წიწვი, ფოთოლი, ძირნაყარი რესურსი და როგორც წესი არიღებენ ხოლმე ხელმცენარები. ანუ რომ შევაჯამოთ დაახლოებით წელიწადში მხოლოდ სააგენტოს მართვას დაქვემდებარებულ ტერიტორიაზე დაახლოებით 100 შემთხვევა ხოლმე ხანძრის და დაახლოებით 100-150 ჰექტარს მოიცავს ხოლმე. ეს აბსოლუტურად ესე იგი ეჭვი არ შემდის რა თქმა უნდა ამ სტატისტიკაში და წინა წლებში, როდესაც ასეთი რაოდენობის ხანძრები იყო. როგორ ფიქრობთ, წელს რატომ მოყვა ამ ხელა აჟიოტაჟი? იყო ეს დროში ძალიან შემჭიდროებულ პერიოდში თუ მასშტაბი იყო? მასშტაბიდან გამომდინარე, ჩვენ საბედნიეროდ წინა წლებში საბედნიეროდ არ გაუგია საზოგადოებას თუ რა ძალისხმევას ხარჯავდით თუნდაც იმ ხანძრის ან ლოკალიზებაში ან საბოლოო ისე რომ დიდი მასშტაბები არ მიეღო, ხო? იმიტომ რომ საკმაოდ ეფექტურად. აქ ამ შემთხვევაში ჩემი სუბიექტური აზრია რომ მასშტაბთან გამოიწვია მით უმეტეს წაღვერის შემთხვევაში. და რაოდენობამაც მაინც რაოდენობამაც მაინც. კი გვინდა თუ არ გვინდა, ახლა მე მესმის თქვენი აბსოლუტურად პოზიცია საჯარო სამსახურში ბრძანდებით და რა თქმა უნდა ვალდებულება გაქვთ რომ სანამ გამოძიება არ დასრულდება, ამაზე კომენტარი არ გააკეთოთ, ეს სრულიად მესმის და ამას არც გთხოვთ, მაგრამ გვაქვს ალბათ მოქალაქეებს უფლება რომ აქ რაღაცა კონსპირაციის თეორიიდან დამოუკიდებლად უბრალოდ ლოგიკურად ესეთი ემპირიული მონაცემებით 52 ხანძარი ასეთ მოკლე პერიოდში რო არის გაგვიჩნდეს სერიოზული ეჭვი. ჩვენ ძალიან დიდი ინტერესით ველოდებით აი ამ გამოძიების შედეგებს, ამაზე მოგახსენებთ რომ საჯარო მოხელეების მიუხედავად ჩვენ ყოველთვის ღია ვართ და ყველა შეკითხვას ყოველ შემთხვევაში გარემოსაცემ სამინისტრო ცდილობს რომ ყველა შეკითხვას ღიად უპასუხოს ხოლმე. მასშტაბებზე რომ გადავიდეთ, აი თუნდაც ნათია, ვიდრე მასშტაბებზე გადავიდეთ, რადგან მოქალაქეებზე ვისაუბრეთ და ჩვენს პოზიციაზე ასე ვთქვათ, მოქალაქეობრივზე ჩვენ გვაქვს საშუალება და ალბათ თქვენთვისაც საინტერესო იქნება, სწორედ მოქალაქეების ვერსიები და ვარაუდები მოვისმინოთ ამ ხანძართან დაკავშირებით, ქუჩის გამოკითხვის საშუალებით. ნახოთ. Kas მიიჩნევთ საქართველოში გასულ ზაფხულს მომრავლებული ხანძრების გამომწვევ მიზეზად? ალბათ სიცხეს და ხალხის ცოტა უყურადღებობაც. ალბათ ეს სიცხეები. მე ასე ვფიქრობ. სიცხეს. დივერსია მგონია მე. ეკოლოგიური კატასტროფების დასაწყისი ჩემი საყვარელი. მართალი გითხრათ, რატომღაც ვეთანხმები იმ აზრს, რომ აი დისტანციური იმით ხდებაო ხანძრის გაჩენაო და ეხლა თუ გლობალურ გართულებას მივიღებთ ხედულობაში მარტო ჩვენთან ხო არ არის. მე მგონი დივერსია მეცვარებელი. აბა შეიძლება მე საქართველოში სხვადასხვა ადგილას გაჩნდეს ხანძარი. და მაგას სიცხეებს გამხმარებს ხალხს. ალბათ ან დაუვარდათ ან სიგარეტის წვიან რაღაცა თუ არა ვიცი არა. მე მგონი ვიღაცა წვაოს ეს ამინდის ბრალი არ მგონია რა. ან დივერსია, ან სიცხე. აი ზუსტად მაგის თქმა არავის არ შეუძლია, იმიტომ რომ რაღაცა ბრალდება რომ წაუყენო. ვინმეს უნდა დაამტკიცო კიდეც. დივერსია.
უეჭველი. სპეციალურად არის გაკეთებული, იმიტომ რომ ამდენი ხანძარი არ არის სწორი, ადრეც იყო ესეთი სიცხეები, მაგრამ ანუ რაღაცა არის. დივერსიებს სხვადასხვა. სიცხეს, მაღალ ტემპერატურას. შეიძლება იყოს დივერსია მაინც. ბუნების ალბათ. ალბათ ნათია მოვისმინეთ სხვადასხვა შეფასებები, თუმცა ახალი ჩვენთვის აქ არაფერი ყოფილა იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ უკვე ვიცნობთ მოქალაქეთა განწყობას სოციალური ქსელიდან. ერთ ძირითად საკითხს მინდა დაუბრუნდე, რაც ანონსშიდაც ვთქვი, რომ ხელში მიჭირავს დოკუმენტი, რომელსაც ქვია საქართველოს ეროვნული პოლიტიკის პროექტის ხანძრების მართვის სფეროში. დამუშავებული ვერსია არის, ეს რამდენადაც ვიცი 2008 წლის შემდეგ საქართველოს მიმართა საერთაშორისო თანასაზოგადოებას, იქ იყო ეუთო, იყო გაეროს განვითარების პროგრამა, გარემოს დაცვის პროგრამა, რომლებიც ერთად ამუშავდნენ. დაიკირავეს ძალიან კომპეტენტური გლობალური ხანძრების მონიტორინგის ცენტრი და მე ვიცი, რომ თქვენ ამ ჯგუფის შემადგენლობაში იყავით და მუშაობდით აი ამ დოკუმენტზე. ჩემთვის გასაოცარი ამბავი არის ის, რომ 2008 წლიდან 2014 წლამდე მუშავდებოდა 15 გვერდიანი დოკუმენტი, თუმცა გასაგებია, რომ ეს შეჯერება არის საჭირო ამისი და ყველა უწყება უნდა ჩართული იყოს, მაგრამ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და გამისწორეთ თუ ვწდები, ჯერჯერობით თავრობას ეს დოკუმენტი არ აქვს მიღებული, 9 წელი გავიდა, დოკუმენტი სადღაც არსებობს, რომელიღაცა სამინისტროების თაროებზე, ჩვენ არაფერი არ აგვაქვს გაწერილი გეგმა და ეს არ არის მხოლოდ კონკრეტული ხანგრძლივების, ეს არის ღრმა, ყოვლის მოუცველი დოკუმენტი, თავისი პრევენციით, თავისი როლების განაწილებით, სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებში და ყველაფერი არის ფაქტიურად გაწერილი, როგორ უნდა იმოქმედოს სახელმწიფო. რატომ დარჩა ფურცელზე მე? დიახ, მოგახსენებთ, მე მართლა მღვდა პატივიწილად, რომ იოჰან ოლდამერთან ერთად ამ დოკუმენტის შემუშავების პირველ საწყის ეტაპზე ვყოფილიყავი ჩართული და მაშინ საკმაოდ ფართო შემადგენლობით სხვა დაინტერესებულ უწყებებთან ერთად მომზადდა პირველად 2009-ში, შემდეგ 2010-ში გადამუშავდა ეს დოკუმენტი. აქ იყო ერთი სუბიექტური ან ობიექტური გარემოება, გახსოვთ ალბათ პერიოდი, როდესაც ეროვნული სატყეო სააგენტო გადავიდა ენერგეტიკის სამინისტროში 2009-2012 წლამდე. ფაქტიურად უწყება ამ დოკუმენტზე მუშაობა განახდა მხოლოდ მას შემდეგ, რაც დავუბრუნდით გარემოს დაცვის სამინისტროს 2013 წლიდან და მოვახერხეთ ის, რომ ეს დოკუმენტი მიმდინარე წლის ბოლომდე გეგმით დამტკიცებისთვის შეტანილია კრიზისების მართვის საბჭოს მიერ დამტკიცებულ ეროვნულ კატასტროფებზე რეაგირების გეგმაში. თუმცა მინდა გითხრათ, რომ რიგი ამ დროს გადავიწვით, დოკუმენტი მიღებული ჯერ არ არის წლის ბოლომდე გვაქვს ამისი ვადა, თუმცა ამ დროს ეროვნული სატყეო სააგენტო თუნდაც არ მჯდარა ისე და არ ელოდებოდა დოკუმენტის დამტკიცებას, რიგი პრევენციული ღონისძიებები, რიგი ძირითადი საწყისი ღონისძიებები, რაც უნდა განხორციელებულიყო. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მე ახლა გამოთქვა გულისწუხილს მთელი მოსახლეობისას და შესაძლებელია და ნამდვილად ჩვენ ნახეთ, რომ თქვენი მეხანძრეები ან ზოგადად მეხანძრეები საკუთარი სიცოცხლის საფრთხის ფასად ებრძოდნენ ხანძარს და მადლობის მეტი რა ეთქმის რიგით მოქალაქეს. მეორე მხარე არის, როდესაც ზოგადად მთავრობა იყო აბსოლუტურად ინაქტიური, ჩვენ ვაკვირდებოდით დღეების განმავლობაში, განსაკუთრებით ბორჯომის რეგიონთან იყო ეს ლაპარაკი, როდესაც პრაქტიკულად არ ვიცოდით რას აკეთებდნენ და მე მგონი ეჭვმჭებო რომ თვითონაც არ იცოდნენ რას აკეთებდნენ. გადიოდა ძალიან ძვირფასი დრო, იწვებოდა უზარმაზარი ტერიტორია და შავდებოდნენ ადამიანები. ანუ სახელმწიფოს კუთხით თუ სისტემაზე მიდიხარ. მე ასე მგონია რომ ეს დოკუმენტი თავის დროზე რო ყოფილიყო მიღებული და ბიუროკრატია რომ არ ყოფილიყო, ან შესაძლებელია ბიუჯეტური საკითხები რომ არ ყოფილიყო, რა უფრო ძვირი დაგვიждდა ახლა ეს თუ ის. ამ ბიუროკრატიას რა თქმა უნდა ობიექტური მიზეზები და ახსნა განმარტება ყოველთვის შეიძლება და მესმის, როდესაც გვერდიდან ვაკვირდებით. რეაგირების ეტაპები და რეაგირების გეგმა იგივე რაც ვახსენეთ, თქვათ იგივე შინაგან საქმეთა სამინისტრო როგორც წარმართავს მთელ პროცედურას ამაზე, ეს განსხვავებული ამ დოკუმენტიდან და ეს დოკუმენტი არსებობს, როგორც მე მაქვს ინფორმაცია. რაც შეეხება უშუალოდ ამ დოკუმენტს, აქ ძირითადი აქცენტები პრევენციაზე კეთდება, მე არ მომეცა საშუალება რომ პრევენციაზე მესაუბრა, ეს წლები მცირე მასშტაბით, მაგრამ მაინც ხორციელდებოდა პრევენცია, განსაკუთრებით სამცხე-ჯავახეთის რეგიონში, იმიტომ რომ საბედნიეროდ 2013-14 წელს ჩვენ შევძელით ამ ტყეების ტყის დეტალური ინვენტარიზაციის ჩატარება და ხანძარ-საშიში უბნების გამოყოფა, რაც არის ერთ-ერთი პრევენციული ღონისძიება, სწორედაც რომ მხოლოდ ინვენტარიზაციის საფუძველზე ხდება. პრევენციის დროს, როდესაც 100 კერა, თქვენ როგორც ბრძანეთ არის, ანუ შეგვიძლია ეს ეფექტურად ჩავთვალოთ, ესე იგი პრევენციის დროს 100 კერის გაჩენის მიზეზი უნდა გავიგოთ, რომ გავიგოთ რატომ არის 100 კერა, იმიტომ რომ ხანდახან თუნდაც ბორჯომის პლატოზე დღეში რამოდენიმე კერა, იმიტომ რომ შედიან ჩვენი მოქალაქეები საპიკნიკე და ტოვებენ იქ კოცონს. კარგი, ამას ვერანაირი პრევენცია ვერ დაიცავს. უნდა შევაჯამოთ დღევანდელი საუბარი და მე მგონია რომ უნდა მიუბრუნდეთ კიდევ სხვა დროს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ სტუმარს და საინტერესო